მასთან ცირკურარიდან გამოვიდა უშაქრო კარლოს. ხელი სამნის მე შეაცურა და ხველები მოიპყრა. მე სერიც მოისინჯა. ქვასავით გამაგრებოდა. ძილში დაგროვებული ენერგიით დატენილი ის უკვე ამდგარი. სიმართლეური მოხმეტება როგორც მასთან. ბატონო, გაბრუნდეთ მიკროფონი. და კიდევ ფიზიოლოგიური ცვენთა შეხება და უკვეთება ძილის დროს. აი რა ახდენს გამბიძებისას ხოლმე ამ ეროტიული ენერგიის გენერირებას. აი ყარა და გაარტია. აი ფიქრა შავწონ და გაიზმორა. გაზმორებისას სიმართლე მიგწევდება გაარტია. ეს არის ფუშერება და გაარტია ვინარი და რა მე ვარ მოკალაკი გიორგი ხასაი. არავინ განსაკუთრებული. მაგრამ თქვენ ვინც ახლა გაარტია. შუმათხარ და გაიყარეთ. თქვენ გაიყარეთ გაარტია. შუმათხარ. ხაში ჩეფტეს ხალი ქართველი წერი ზურათ აუმიცის მარგინალიზაციას. ეს არის ზურათ გაიყარეთ გაარტია. და ამას ადგილი სოსო ჯაჭვიანის შიში. კარგად იყო. იო აუ, რა გიყოლა. ზოგა მონარი დიზურა ქარომიძის ტექსტი და მელია ტულეფია, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი ხარდაჭერა ზურას მიმართ. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩემი აზრით სამარცხვინო ფაქტის მომსწრეები, როდესაც ხდება კარგი ქართველი მწერლის მარგინალიზაცია და ამას ხდება დუმილით. მათ შორის პარლამენტარების ის ნაწილიც, ვისგანაც ჩვენ არ ველოდით ეს ვთქვათ დუმილს ხო? და ეს არის, ესე ჩვენ ხედავთ ადამიანს, რომელიც იყო ელჩობის კანდიდატი, მაგრამ ესე კი არ გაიგოთ, რომ პირადად მე როგორც მისკითხო ზურა ქარომიძის, ვთქვათ, კარიერული წინსვლა საერთოდ არ მაინტერესებს. უბრალოდ ეს არის ტენდენცია საშიში, როგორ ხდება მისი წიგნიდან უკონტექსტოდ ამოგლეჯილი ფრაგმენტების საფუძველზე ადამიანის წერილის ამ შემთხვევაში მარგინალიზაცია ჩვენ თვალწინ. მოლოცებს იღებდა და პასუხობდა კიდეც. უცბად აღმოჩნდა რომ თითქოს კანდიდატის არ ყოფილა. და ეს მას მეერე რაც ჯერ ტუალეტის ქაღალდში ასავალდასავალი იბეჭდა, ნუ არ გინდა მაინც ესე ჯერ ასავალდასავალი დაიბეჭდა რაღაც სტატია. მეორე დეპუტატი ჯაჭვლიანი გამოდის, რომელსაც არ აქვს წაკითხული სავარაუდოდ ეს წიგნი, არც ივანე ჯავახიშვილი აქვს წაკითხული, საიდანაც ზურა მისეს ხა ეს წარმართული რიტუალის სცენა და ამ ჯაჭვლიანის ამ განცხადების მეერე სადაც შეურაცხყოფას აყენებს ქარუმიძეს და შემდეგ უცბად ჩვენ ვიგებთ რომ ქარუმიძე თითქოს არ წოფილა კანდიდატი ელჩობის.